მომესმინე ეხა შენ კარგად. გავხსნათ შუტკა? პროსტა ისე ძმაკაცო. პროსტა ისე სიმონ ეხა პირველად იქ ხედავ და პირველად? ძმაკაცო ცოტა ისეთი თემაა რა. საიდან ხარ? ბათუმში სად ხარ ე? ბათუმში ეხლა ვარ ბულვარდის გვერდზე ვარ რა. კი, ხედი ეტყობა ბულვარდთან ხარ. კი. გავიგინო? დაიგინი აბა. სხვას მოუთხოვ სულ ყველაფერი მაშინ რა. ხუთის მერე არა ვჩანვარ ბიჭო ეხლა როგორ ამხედა. ხუთის მერე? ანუ შენ პირით ამბობ რომ შავი ხარ. ვინ გეუბნება რომ შავია? აბა ხუთის მერე რა პონტში? სინამდვილეში ვდგები ხუთის მერე. ა ტიონად მოძრაობ? ხო. რა პონტში? საჭიროება მოითხოვს, აი ეგრე მევასება, სიბნელე. ჟიზვარამ და თემები? ჟიზვარამ და თემები? უეჭველი სიმონ. ეხა შენ ჩაცვის ხული მებაზრები? კი ბრატ. მოდი მე ვზივარ და ადექი ცოტა. შენ ბიჭო ხო არ ჩამოსხე? ე რა ჩამოვსხე? რავი აბა, რა უნდა ჩამოსხო? მე არ ჩამომისხია ბრატა, შენ თუ გინდა ჩამომიცხე მოდი. ე და შენს რო ჩამოუცხო არა? ე შენ ნახე ზედმეტი მოგდის თო. მართლა. მართლა ზედმეტი მოგდის ბრატ. არც შეგაგინე. ყლეო მითხარი, არაფერი არ გითხარი. ხო და პროსტა მესამეჯერ თუ რამეს მეტყვი ზედმეტს იტოგში. ცხვირი რო გაქვს ბენზინის პისტოლეტივით ყლეს დაგატყა მზედ. შეყლეო შენ მართლა. გაჩუმდი ეხა. რა გაჩუმე შენ წიხლის ქვეშ შეყლე ბავშვ შენ. შენ ნახავ ბავშვი სიმონ. ბავშვი შარვანში მყავს შენი ბიჭო. მოდი ნახე შენი.